Trafficking-ის ბრალდებით ბათუმში 1982 წელს დაბადებული უზბეკეთის რესპუბლიკის მოქალაქე დააკავეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ დაკავებულმა 2013 წლის 4 აგვისტოს უზბეკეთის რესპუბლიკიდან ბათუმში საცხოვრებლად და სამუშაოდ მოტყუებით ჩამოიყვანა 1984 წელს დაბადებული ქალბატონი და გონიოს დასახლებაში მდებარე ნაქირავ ბინაში მოათავსა. შემდეგ უკანონოდ მიითვისა მისი პირადობის დამადასტურებელი მოწმობა, შეუწყვდა თავისუფლად გადაადგილების უფლება, ფიზიკური ანგარიშწორების მუქარითა და შანტაჟით იძულებით ჩააბა პროსტიტუციაში. ჩატარებული ოპერატიულ საგამოძიებო მოქმედებების და საქმეზე მოპოვებული მტკიცებულებების შედეგად სამართალ დამცველებმა ბრალდებულს ტრაფიკინგის ფაქტზე ბრალი წარუდგინეს და დააკავეს. გამოძიება დაზარალებულის საზღვარგარეთ გაყვანით ტრაფიკინგის ფაქტზე მიმდინარეობს. დავაკავეთ, რომელმაც უზბეკეთიდან ქალბატონი მოტყუებით ჩამოიყვანა, მიითვისა მისი პირადობის დამადასტურებელი მოწმობა, შეუზღუდა თავისუფლად გადაადგილების უფლება, მუქარით და იძულებით ჩააბა პროსტიტუციაში, ხოლო გამომუშავებულ თანხას რამოდენიმე თვის განმავლობაში ითვისებდა. ასევე დადგინდა, რომ მიმდინარე წლის ფებრუარში ბრალდებულმა დაზარალებულს მუქარით კვლავ მოსთხოვა გარკვეული ოდენობის თანხა. ოპერატიულ საგამოძიებო მოქმედების და საქმეზე მოპოვებული უტყვარი მტკიცებულებების შედეგად უზბეკეთის მოქალაქის ბრალეულობა დავადგინეთ და იგი დავაკავეთ. გამოძიება დაზარალებულის საზღვარგარეთ გაყვანით ტრაფიკინგის ფაქტზე მიმდინარეობს.